გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გავუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მახაზრე ხვიაშვილი. გამარჯობა და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ანა ნაცვლიშვილთან ერთად, რომელიც შემოგვიერთდება Skype-ით და მიმოვიხილავთ საქართველოში არსებულ უკიდურეს პოლიტიკურ პოლარიზებას. ვისაუბრებთ რუსთავი ორის საქმის ირგვლივ და სხვა აქტუალურ საკითხებზე. ასევე შემოგვიერთდება ლაივუთი, ან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება მარიამ ტაკიძე. დღეს ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეა და იგი საოცრებათა მოედანზეა, სადაც არაერთი აქტივობაა დაგეგმილი. სტუმართან ერთად შემოგვიერთდება და ამ აქტივობების შესახებაც ვისაუბრებთ. დიახ, გარდა ამისა, გაცემას ჩვენ ვიხილავთ მაგდა მარუაშვილის მიერ მომზადებულ ვიდეოს. მაგდას ვიდეოს გმირი, სიუჟეტის გმირი ამჯერად არის ქართველი მწერალი საბას ლაურეატი ალეკო შუღლაძე, რომელიც თავის ახალ რომანზე ქრონიკული დაღლილობის სურნელი გვესაუბრება. მე სანამ გადავიდოდეთ ჰეშტეგებზე, შეგახსენებთ, რომ Facebook-ზეც ტრანსლირებთ, სადაც შეგიძლიათ არა მარტო ვიყუროთ და თვალი გვადევნოთ, არამედ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებებით და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ამ მოსაზრებებს. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ასევე ვართ ონლაინ. დავიწყოთ ჩვენი პირველი ჰეშტეგი, რომელიც ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას ეხება უკიდურეს პოლიტიკურ პოლარიზაციას და რა თქმა უნდა დღევანდელ და ასევე ბოლო დროის მოვლენებს, რომელიც რუსთავი ორის ირგვლივ მიმდინარეობს. დღეს ჩვენ ამ საკითხების შესახებ გვესაუბრება ანა ნაცვლიშვილი, იურისტი, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. ანა, საღამომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. გამომშვიდობის, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. დავიწყოთ სულ ცხელ-ცხელი ამბით რუსთავი ორის შესახებ. დღეს ჩვენ ნახეთ კიბერხალვაშიც განცხადება, რომელმაც თქვა, რომ რუსთავი ორი უნდა გაყიდოს. ვინ შეიძლება იყიდოს რუსთავი ორი და რა გავლენა ექნება ნებისმიერი სცენარით მოვლენების განვითარების შემთხვევაში? დღეს ბევრი სხვადასხვა ექსპერტული მოსაზრება მოვისმინეთ. რა გავლენა ექნება ამ პროცესებს იმ მედია გარემოზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში? ხო, ну, პირველ რიგში მართალია, არის სერიოზული მცდელობა იმისა, რომ საზოგადოებამ დაიჯეროს, რომ რუსთავი ორის დავა, რომელიც მიმდინარეობდა სასამართლოში, ეს იყო ორ კერძო სუბიექტს შორის დავა და ხელისუფლება მუდმივად ცდილობს, რომ დაგვაჯეროს ეს ამბავი. მაგრამ ჩვენ ახლა არც ბრმები ვართ, არც ძალით არ გვინდა რომ დავიმაოთ თვალი და დავიხშოთ ყურები. ვხედავთ ქვეყანაში ზოგადად მედია მიმართულებით როგორ მიმდინარეობს მოვლენები, ხო? მარტო რუსთავი ორი სხვა არის, არის ვთქვათ სხვა კრიტიკული აზრის გამომხატველი, შეიძლება იმავე მასშტაბის მქონე არა, მაგრამ კრიტიკული აზრის გამომხატველი მედია საშუალებები, რომლებსაც ექმნებათ პრობლემები. ან მათ მფლობელებს უთვლიან რაღაცეებს იბარებენ სასამართლოში, ან მათ მენეჯერებს აუცილებლად აღმოუჩენენ, რომ ცუდი მენეჯერები და სახლში უშვებენ ამ შემთხვევაში თქვენი ყოფილი ხელმძღვანელი მხედველობაში, რომელიც ძალიან ჩემი შეფასები და საერთაშორისო არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასები ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა აჭარის საზოგადოებრივი მოწყობის განვითარებაში. უცებ აღმოჩენს თუბეცუდი მენეჯერია და გაუშვეს სახლში, ხო? და დასაბუთების გარეშე. ასევე ვხედავთ ტოკ-შოუ, თქო, წლების განმავლობაში როგორ იხურებოდა ტოკ-შოუები, სადაც კრიტიკული აზრი ისმოდა და კონკრეტული ტელეარხები, ახლა არ მინდა ყველამ ვიცით, ვიზა საუბარი, გადაიქცა რაღაცა პროპაგანდის მანქანას. ხო, ანუ ზოგადად რო თავსვათ სწორად დიაგნოზი, ხა კიბარ ხალვაში ასე მოიქცევა, ისე მოიქცევა, ამის მიღმა ჩვენ უნდა დავინახოთ ერთი კონკრეტული რეალობა, რომელიც ძალიან ნათლად გამოიკვეთა, რომ ხელისუფლებას არ მოსწონს განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანები, არ მოსწონს მედიები, სადაც შეიძლება მის მიმართ კრიტიკული აზრი ისმოდეს და ყველა ხერხი და ყველა საშუალება ცდილობს ასეთი სივრცეების განეიტრალებას. დიახ, ანა, საინტერესოა, აი, უკიდურესი პოლიტიკური პოლარიზებაც აი ამ საკითხის გაგრძელება, თქვენ თქვით, როდესაც ხელისუფლებას არ სურს განსხვავებული აზრის მოსმენა და თუ კი განსხვავებული აზრი წარმოქმნა, რიგ შემთხვევაში არის ესეთ შეფასებები, თუ აკედუკებ ხელისუფლებას ხარ ნაციონალი, თუ არა და ქართული ოცნების მხარდაჭერი, ესეთი აზრების შეფასებები მუსირებს ხშირად საზოგადოებაში, ამ ვითარებაში როგორ უნდა მოქმედოს საზოგადოების თითოეულმა წერმა, რომ რაღაც კონკრეტული იარლიყის მიკერების ან თუნდაც გამო გამართლების ყოველდღიურ რეჟიმში არ იყოს. აი რა არის აი ამ სიტუაციაში გამოსავალი? მათ შორის თქვენ გაიხსენეთ თუ სწორად მახსოვს გუშინ Facebook სტატუსში, რომ აი მუდმივად ხდები და ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ბოტების თავდასხმის მსხვერპლი და იწევ თავის მართლებას, რომ არა რა ის ნაცი ვარ, ან რა ის ქართული ოცნების მხარდამჭერი ვარ. რა როგორ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ თქვენ მედიამ და ასე შემდეგ? ხო, ზოგადად რაც შეეხება საზოგადოების პოლარიზებას, ანუ ეს მაყურებლისთვის და მსმენელისთვის უფრო გასაგებია, რომ გახდეს, ანუ რომ წარმოვიდგინოთ,
რას ნიშნავს პოლარიზებული საზოგადოება? ხო, საზოგადოება არის გაყოფილი ორ ბანაკად, ორ უკიდურესად განსხვავებულ პოლუსზე მყოფ ბანაკად და ძალიან ხშირად ყოფით საკითხებზეც კი მათ უჭირთ რაიმე საერთო შეთანხმების მიღწევა. მე მეცნიერულად ვიკვლევდი ამ საკითხებს დაახლოებით 4 წლის წინ. არსებობს ძალიან საინტერესო სტატია უნგრელი მეცნიერის, რომელიც უნგრეთის მაგალითი აღწერდა პოლარიზების შედეგებს. და ის ამბობდა, რომ ვინაც პოლიტიკურად წარსულის გამო და ამრია მიმდინარე მოვლენების გამო იყო საზოგადოება ესე დაპირისპირებული ერთმანეთთან, ისე რომ მაგალითი მოყავდა, რომ ბინათ მესაკუთრეთა ორგანიზაცია, ხო, აი კორპუსის საკითხები რომ მოაგვაროს, თქო ვინ და ვინ გაშეაკეთებს ლიფტს, ვინ ჩამოკიდებს, თქო ჩამოხეულ რაღაცა ბანერს, ხო, მაგალითად კორპუსს შესაძლოა ადამიანები ცხოვრობენ, ანუ რაღაც ყოველდღურ არავინ კავშირი რო არ აქვს დიდ პოლიტიკასთან, ხო? ანუ რომ იმდენად იყო საზოგადოება ამ პოლუსებში ჩათრეული პოლუსიან სისტემაში, რომ რომ შეიკრიბებოდნენ საკუთარი სადარბაზოს საკითხების გადასაწყვეტად, დაახლოებით 20 წუთში თავდებოდა ეს ყოფითი ცხოვრების სეულის საკითხების განხილვა, ვეღარ ახერხებდნენ და გადადიოდნენ პოლიტიკაზე, ეჩხუბებოდნენ ერთმანეთს და კორპუსის მიუხედავად შეუდგნენ დიდი პოლიტიკა. აი ეს მაგალითი იმიტომ მომყავს, რომ ეს არის გზა, რომელიც არსაით არ მიდის. საზოგადოება ასე ვერსად, კარპოს ხოსრაც ყოველას გვინდათ, არ წმინდო წავიდეთ. რომ აღმოიფხოს უშევრობა, არ იყოს ამდენ გაჭირებული ადამიანი, რომ ადამიანებს ჰქონდათ რწმენა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ, სასამართლოს მიმართ. ექიმთან რომ მიხვა, შიში არ ქონდეს, რომ აი მართლა კვალიფიციური ექიმია, თუ ახლა ამან ოპერაცია რომ გამიკეთო, შეიძლება ცოცხალი. ანუ ამ ტიპის ქვეყანა მე მგონი ყველას გვინდა, ხო? მე აღარაფერს ვამბობ საგარეო საფრთხეები, რომელიც ჩვენთვის და კონკრეტულ რეგიონში ეგრეთ წოდებულ საზღვის მიღმა ადამიანებისთვის ყოველდღიური ჯოჯოხეთია, რომ ადამიანები ფიქრობენ შეიძლება გადავიდეს სოაშლის მოსაკრებად საკუთარ ბაღში მამაპაპამ რომ დაუტოვა და იქიდან ვეღარ დავიდეს, იმიტომ მოიტაცო, ხო? და ამოყოს თავი იზოლატორში. ანუ ჩვენ დარწმუნებული ვარ, მეტაკიროთ ყველას ერთნაირ ქვეყანაში გინდათ ხოლმე, უბრალოდ უნდა გავიაზროთ რა არის გზა, რომელიც ასეთი ქვეყნისკენ მიდის და რომ პოლარიზება არ არის ეს გზა და საჭიროა მაშინ რომ ასეთი ქვეყნისკენ არ მიდის. პოლიტიკურ პოლარიზებას როგორ შეიძლება ჩემი ისტორია გავიხსენე? და საერთოდ არ ვსაუბრობ ამ თემაზე საჯაროდ, ნუ გასაგები მიზეზების გამო არ მიყვარს ამ ამბების გახსენება. მაგრამ იმდენად შემაწუხებელი არის ხელისუფლების აი ეს რაღაცა აკვიატებული იდეა, რომ ყველა ვინც განსხვავებულ აზრს გამოთქვამს, ის არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, მე გავიხსენე ძალიან კონკრეტული ისტორია, რომელიც ჩემს ოჯახს გადახდა 16 წლის წინ, როდესაც ჩემი მამა, საკუთარი მამა, გახდა ნაციონალური მოძრაობის დროს დაწყებული რეპრესიების სხვაგვარი ძალიან ძიმე რეპრესიების, რამაც რა თქმა უნდა უდიდესი ზიანი მიაყენა მას, მოგვაყენა თითოეულ ჩვენგანს და ურთულესი დრო გვაქვს გამოული. ხა ამ ასეთ და მე ძალიან გაცვიცნობიერებულად გადავწყვიტე, რომ უფრო დაცვით სფეროში გამეგრძელებინა ჩემი საქმიანობა, ალბათ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე. და ახლა 2008 წლიდან მუშაობ არასამთავრობო სექტორში, თბილისში, საზღვარგარეთ, მაგრამ საქართველოს თემებზე. ახლა ასეთი მოწმობილობაში რომ მოგიგუნდებიან გეტყვიან, რომ შენ იმიტომ თაობრო კანონის დაცვაზე, ინსტიტუტების დაცვაზე, რომ შეღა ნაციონალი, ესე იგი უტიფრობის უსაზღვრობამ შეიძლება შოკი დაგმართოს და პასუხი ვერ გასცე. მე ძალიან დიდი ხანი თავს ვიკავებდი საკუთარი ისტორიის გამოტანისგან და არ ვაწუხებ საზოგადოებას ამ ისტორიით, მაგრამ როდესაც უკვე ხედავ, რომ დუმილი არის ძალიან ბოროტად გამოყენებული, გადავწყვიტე რომ ეს ისტორია საჯაროდ გამოიტანა. ძალიან საინტერესო იყო, რომ ბევრი ადამიანი უყვებოდა ჩემი პოსტის ქვემოთ სრულიად ანალოგიური ისტორიებს, რომ მართაც მსგავსი რეპრესიული გამოცდილება, დღეს ეს ადამიანები არ ჩუნდებიან არსებულ სამართლობაზე და მართაც აკრავენ ნაციზია. კი, გალონო ანა, პრინციპში როდესაც ვსაუბრობ წინა ხელისუფლებაზე, ვსაუბრობთ რომ სისტემურად იყო გადაცდომები თუ შესაძლო დანაშაულები, სწორედ ამას გულისხმობთ ალბათ ჩვენც და მათ შორის ქართულესთანაც ამას გულისხმობდა, რომ თითოეულ ჩვენგანს პირდაპირ ან ირიბად შეგვეხო ის რაც ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს და არავისგან მუდმივ რეჟიმში წამოძახილს იმის შესახებ თუ რა ხდებოდა, მე მგონი არ ვიმსახურებთ. პრინციპში პოლიტიკური პოლარიზების ნაწილი იყო ის პროცესებიც, როდესაც ნიკა მელიას დაკავების ნებართვა გასცა პარლამენტმა, იმიტომ რომ მათ შორის თქვენც
სწორედ ამ თემაზე საუბრობთ, რომ დოკუმენტი, რომელიც წარმოდგენილი იყო პარლამენტში, ვერნაი კრიტიკას ვერ უძლებდა, გარდა იმისა, რომ მათ უბრალოდ უნდათ ნიკამ ელიას დაკავება. ჩვენ მათ შორის მედია და მათ შორის ექსპერტები ვსაუბრობდით იმ საფრთხეებზე, რომლებიც ასეთმა პრეცედენტმა, როდესაც ოპოზიციური პარტიის პარლამენტარი შეიძლება დააკავონ, შეიძლება საფრთხეები შექმნას მითუმეტეს ჩვენნაირ მყიფე დემოკრატიაში. თქვენი შეფასება ამ მიმართულებით როგორია, გარდა იმისა, რომ სამართლებრივ ხარვეზებზე ვსაუბრობთ, რა პოლიტიკურ პრობლემებს უქმნის ქვეყანას და პოლიტიკურ საფრთხეებს უქმნის მომავალში პოლიტიკური ოპონენტების მსგავსი შევიწროა? დიახ, დღეს ერთ-ერთ ეთერში მე და ჩემი კოლეგები ყავით მიწვეული და სოფელ ერძეული საუბრობდა ძალიან სწორად იმაზე, რომ ხელისუფლებამ დაიწყო კონკრეტული ადამიანების ირგვლივ არსებული საზოგადოებრივი განწყობებით ბოროტად ვაჭრობა და თვლის, რომ ხა ვიღაცა თუ არის საზოგადოების რაღაც ნაწილის თვალში მოუწონარი და მიუღებელი, შეიძლება ობიექტურადაც, ხო, მიმწარსულის გამო ობიექტურად, აღარ არის საჭირო სამართლებრივად დასაბუთება, რომ ამ ადამიანმა რაღაც დანაშაული ჩაედინა, პირდაპირ შეიძლება ეს ადამიანი გაუშვათ ციხეში. 37-იანი წლები მეტი რა იყო? რა თქმა უნდა, მასშტაბი გაცილებით სხვა იყო, ხო, მაშინ და ეხლა ოცნება ამ ფრაზას გამოიწვევს, რომ იყოს, რომ აი ნაცრიშვილმა 37-იანი წლებს შეადარა თქვენი აყვავებული დემოკრატია. არა, განვარდა, რომ კი არ ვადარებ, მაგრამ კონცეპტუალურად, როდესაც შესაძლებელია, რომ ადამიანი სამართლის მექანიზმების გამოყენების, მაგრამ სამართლის სრული იგნორირებით გაუშვა ციხეში, მიუსაჯო სასჯელი, დააბრალო დანაშაულის ჩადენა, ეს არ არის სამართლებრივი სახელმწიფო. ეს არის ტოტალიტარული სახელმწიფოს ანარეკლი და ამ ტოტალიტარულ სახელმწიფოში ჩვენ ცხოვრობით, ხა მე და თქვენ შედარებით ახალგაზრდები ვართ, მაგრამ არიან, მაგრამ ისტორიული წყაროები ხო არსებობს და წაკითხული ხო გვაქვს, ხო არსებობენ ადამიანები, რომელსაც ახსოვთ ასე გასამართლებული ადამიანები გადმოცემით მაინც, ხო, მე ვიცი, რომ მათ შორის აჯარაში არის ძალიან დიდი რაოდენობა რეპრესირებულ საბჭოთა პერიოდში რეპრესირებულთა შთამომავლების, ხო, მე თავად გახლავართ მათ შორის ასეთი ოჯახის წარმომადგენელი. ანუ კონცეპტუალურად უნდა შევხედოთ ჩვენ სადაც, აი მელიასთან ხა რა ხდება, ხო? ახეთ დავაიგოთ თავი იმას, ეს ოპოზიციონერი დეპუტატია, მოგწონს ნიკა მელია, დანაშაული ჩაიდინა თუ არა ნიკა მელია მათ შორის 21 ივნისის საღამოს. ამ ქვეყანაში თუ მოქმედებს კონსტიტუცია და კანონი, ვინ ჩაიდინა დანაშაული და რა დანაშაული ჩაიდინა, რა სასჯელს იმსახურებს, უნდა შეფასდეს კანონით. და არა იმით, საზოგადოებას ნიკა მელია მოსწონს, ნაციონალურ მოძრაობა მოსწონს თუ არა. გენერალური პროკურორის მიერ პარლამენტისთვის გაგზავნილ ოფიციალურ დოკუმენტში, რომელსაც მინიმუმ 150 ადამიანი წაკითხა, არის ფაქტობრივი და სამართლებრივი უზუსტობები და შეცდომები. ახლა ის რომ მკითხოს, როდესაც ამდენად აბუჩად იგდებს თავარი პროკურორი და თავარი პროკურატურა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს და აი ასეთ დოკუმენტს უგზავნის და იქაც არავინ არ შეხედა ამ დოკუმენტს, არავინ არ ჩათვალა საჭიროდ მისი წაკითხვა და მის თქმა, რომ ეს რაგვარ, ეს რა დოკუმენტი მოგვიტანით, ეს საერთოდ რა არის? აქვე განვარდა, მე ვნახე ერთ-ერთი დეპუტატის კომენტარის შეფასებით მსჯელობა არის და იურისტებმა შეიძლება ერთ ასე დაინახო საკითხი, მეორე მისე შეფასებით მსჯელობაზე მე აქ არ ვსაუბრობ. მე აქ ვსაუბრობ მაგალითად რაზე, იცით რომ ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტში ციტირებულია ევროპული სასამართლოდან საქმე, რომელიც არ არსებობს, მოგონილი საქმე. მეორე საქმეა ციტირებული, რომელიც არ ეხება საერთოდ ადამიანისთვის ახლოს ღონისძიების შეფარდებას, ეხება წამების თემას, რომელიც მელიასთვის საერთოდ არ იყო რელევანტური, ხო? ანუ ნახეთ, აქ თავი კიდევ რაში არის თავი ამბავი, რომ ჩვენ ეს პოლარიზებული საზოგადოება შეიძლება ძალიან ბევრ ამაზე ვერ შევთანხმდეთ. ზოგს მოსწონს, მაინც მოსწონს ის ნაციონალური მოძრაობა. ზოგს მაინც მოსწონს ეს ოცნება. ზოგს არავინ არ მოგწონს და რაღაცა ფიქრობთ, რომ აი მე იქნებ ვიღაც მესამე გამოჩენდეს, აი მეოთხე, რომელსაც აი რაღაცა უფრო დაუჯერებ, ხო, და დაიმსახურებს ჩვენს ნდობას. აი მათ კი არ დაუჯერებ, დაიმსახურებს ჩვენს ნდობას. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე. ჩვენი პოლიტიკური მოწონებები საარჩევნო ყუთთან, მანამდე თუ ჩვენ ვერ შევთანხმდით, რომ მიუხედავად იმისა, ჩვენ გვაწყობს, გოდიჟან ტერმინოლოგიის უბრალოდ უფრომა, ჩვენ გვაწყობს თუ არა კანონი? კანონი არის კანონი და ყველა უნდა დაემორჩილოთ მას. ქავტენა, აი სამართლიანობის, დიახ, სამართლიანობის საკითხებს ჩვენ საუბრობთ. არაფერი არ გვეშველება.
და თქვენ სამართლიანობის საკითხზეც დღეს აღდგენასთან დაკავშირებით საუბრობდით ტევე პირველი ეთერში. აი ამ შესახებ გვინდა დაგისვათ კითხვა და დავასრულებთ თქვენთან საუბარს. წინა ხელისუფლების დანაშაულებების გამოძიებაზეც იყო საკითხი, რომ ბოლოს და ბოლოს დაადგესით, რომ ოდესაც ყველა ის დანაშაული თქვათ რაც იყო, თქვენ ასევე ისაუბრებთ საქმეებზე, რომელიც შეიძლება კანადაზე რომელიღაც თაროზეა შემოდებული და ასე შემდეგ. ვთქვათ, რატომ არაკეთებს ამას დღევანდელი ხელისუფლება, რომ 2012 წლამდე იმ გადაცდომების დანაშაულებების გამოძიება საბოლოოდ განახორციელოს და საზოგადოების კითხვებს, რომელიც არსებობს, საბოლოოდ გაიცეს პასუხი და სამართალი და კანონი, რომელზეც თქვენ საუბრობდით, კანონი მართლა კანონებდეს და ის სამართალი აღდგეს. მათ შორის ახსენეთ საერთაშორისო რეკომენდაცია, რომლის მიხედვითაც უნდა მომზადებულიყო დოკუმენტი, რომელიც გამორიცხავდა შერჩევით ამ საქმეების, შერჩევის პრიორიტეტების მიხედვით დაალაგება. დიახ, ანუ არც ეს სტრატეგიის დონეზეც კი დოკუმენტი არ გვინახავს, როგორ უნდა გადავაფასოთ წინა ხელისუფლების დროს მომხდარი გადაცდომები თუ შესაძლო დანაშაულები. რატო? ერთადერთი გულწრფელი კითხვაა. არ მინდა ხა რაღაც ესე იგი გამოვიცნოთ, სინამდვილეში ცით დემოკრატიულ სახელმწიფოში რა მოხდებოდა აი ამ საკითხზე. თუნდაც ხედავდეთ ფულში მოსიავლე მთავარ პროკურორს. ის მართალია კონკრეტულ საქმეებზე არ არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე, მაგრამ სად უწერია მას, რომ ის არ არის ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე. თუნდაც კონკრეტულ საქმეზე მოგზანდეს და აგვიხსნას, რატომ არის მაგალითად პრიორიტეტული პროკურატურისთვის ჩვენ ვიცით რატოც არის, მაგრამ თვითონ დაგვისაბუთოს ხო, რომ დაგვიდასტუროს, რომ აქ არანაირი პოლიტიკური მოტივაცია არ არის 11 წლის წინანდელი ტრანზაქციების საქმესთან მიმართებაში დააცოცხლოს და რაღაცა საოცარი კვალიფიკაცია მოუძებნეს, რომელიც დაანრთულად დასაბუთებადია და ცდილობენ ახლა რომ რამკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ჩამოაშორონ საჯარო ცხოვრებას ამ საქმის მეშვეობით. მაშინ როდესაც ათობით და ასობით ადამიანის დაწეული საჩივარი არსებობს პროკურატურაში, მათ შორის ჩემი ოჯახის. მე ამ სპეკულირებ ამ თემით, კი ბატონო, ჩემს ოჯახს, მაგრამ სხვა და მეჩვენენ, რომ სხვა არის მათთვის პრიორიტეტული. სიცოცხლის ხალხო, უფლების ხალხოფის საქმეა, მაგრამ ისეთ ხანდახან რას ვფიქრობ? მოდია, რომ აი ასეთმა დისკრედიტირებულმა და საზოგადოების ნულოვანი მდობით აღჭურვა პროკურატურამ საერთოდ არ გამოიძიოს არავის საქმემ და გააფუჭებენ ამ საქმეს. მე ჯერ არ ვამ ქვეყანაში ოდესმე სამართლებრივი ან კვაზი სამართლებრივი არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში ამის გამოცდილება, როდესაც საზოგადოება ამბობს, რომ ნუ ახლა ჩვენ კი ბატონო ვერ აღვადგენთ სრულად დარღვეულ უფლებას, მაგრამ ისმაინც ვიცოდეთ, ვიცოდეთ ჩვენი ისტორია, ვიცოდეთ რა დაგვემართა და ჯდებიან ადამიანები, რომელთაც აღარ საზოგადოებას აქვს ნდობა და უბრალოდ ფაქტებს არქმევენ თავის სახელს. იმიტომ რომ ახლა ამ სიტუაციაში მაგალითად რაშიც დამადანაშაულა ერთ-ერთმა დეპუტატმა, ხო სხვა არაფერზე ხმარო არ მოუკიდა მთელი ცხოვრება და ერგულიანის ადვოკატების, პროკურორების და მოსამართლეების, კარგი ბოდიშ ადვოკატები ახსენე, პროკურორების და მოსამართლეები კიდევ უფრო კარგად რო ჩაცემენტდნენ სისტემაში მაგაზე რომ მუშაობს მარტო, თემზე თქვა რომ ეგო სააკაშვილს უწოდებს პოლიტიკურ პატიმარს, რომ ჯერ არ მიწოდებია არასოდეს მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური პატიმარი და სხვა შორის ამ განცხადებისთვის მე მას შემიძლია უჩივოს სასამართლოში, მაგრამ ამჯერ ამ სასამართლოში არ უჩივლებ. ესეც რამ დავაბრალო, თქვა რომ ეგო იცავდაო სააკაშვილსო და ეხლა მაგასო რა უნდა მოვთხოვო? მე სააკაშვილს კი არ ვიცავდი, დავმარდა საზოგადოებისთვის. პროკურატურამ გაუშვა ვადა, რომლის ფარგლებშიც მას შეეძლო მოდავებოდა ყოფილი პრეზიდენტი დანაშაულის დაფარვით. და მე უცებ გამოაცხო ბრალდება, რომ თითქოს შეწყალების უფლება ბოროტად გამოიყენა. შეწყალების უფლებას ჩვენი კონსტიტუცია აცხადებს, რომ არ ექვემდებარება ის ბოროტად გამოყენება. ის არის შეუძლებელი უფლებამოსილება. და კი შეიძლება პრეზიდენტმა შეცდომა ჩაედინოს ამორალური ნაბიჯი გადადგას, პოლიტიკურად არამიზნე შეწყალების შეწყალება განახორციელოს, მაგრამ სამართლებრივი მექანიზმებით მისთვის ბრალის დადება შეწყალების შეუძლებელია. ეს თქვი მე, მაგრამ ნახეთ ამის გამორი რამის გარჩევას ჭირდება კომპეტენცია და კომპეტენცია ამ ადამიანებს არ აქვს. აი რა შეიძლება მოსთხოვო ადამიანებს, რომლებსაც ვერ გაურჩევიათ ერთმანეთისგან ელემენტარული რაღაცები, ხო, მაგრამ აი პროკურატურას რომ დაუბრუნდეთ და პოლარიზაციას. ქალბატონო, ანუ ვიღა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთანაც იყავით ახალ რეჟიმზე, ვართ 9:00-იან რეჟიმზე. დიდი მადლობა, პირიქით დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, რომ ჩვენთანაც იყავით, ანანაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ.
დემოკრატიის ინდექსის წარმომადგენელი იურისტი იყო ჩვენთან ერთად და საუბრობდით ქვეყანაში არსებულ ბევრ ვითარებაზე, რომელთაგან არც ერთი არ არის სახარბიელო. პოლიტიკური პოლარიზება, რიგი საკითხები, მედია პოლარიზება და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა გადავიდეთ ჩვენ ჟურნალისტთან მარიამ ტაგიძესთან ერთად. დღეს ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეა, არაერთი აქტივობა დაიგეგმა და მიმდინარეობდა ბათუმში. საინტერესოა, სად იმყოფება ახლა მარი, ვინ არიან მისი სტუმრები და როგორ მიმდინარეობს პროცესი. მარიამ, როგორ გესმის ჩვენი საღამო მშვიდობისა? პირდაპირ ეთერში ხარ. გასალმებით ივანე მალხას. ჩვენ ახლა ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით. 2010 წლის შემდეგ ყოველ 12 აგვისტოს ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამ დღეს მთავარი მიზანია, რომ კიდევ ერთხელ გამახვილდეს ყურადღება ისეთ საკითხებზე, როგორცა სხვადასხვა სახის სოციალური, კულტურული თუ იურიდიული საკითხები, რაც ეხება ახალგაზრდებს, ასე ვთქვათ. ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვადასხვა სახის აქტივობა და ღონისძიებაა დღეს დაგეგმილი, თუმცა ამ ღონისძიებების შესახებ დეტალურად მოგვიანებით ვისაუბრებ. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ სწორედ დღეს გაიხსნა ბათუმში ოფიციალურად ახალგაზრდული რეგიონული ცენტრი. სწორედ ამ ცენტრის შესახებ და იმ გამოწვევების შესახებ, თუ რა გამოწვევებია საქართველოში და ჩვენს რეგიონში ახალგაზრდების წინაშე, აჭარის განათლების მინისტრის მოადგილე ალექსანდრე დავითაძე იქნება ჩვენ სტუმარი და სწორედ მასთან გადავალთ ახლა კითხვით. მოგესალმებით, ბატონო ალექსანდრე. დღეს არის ახალგაზრდობის საერთაშორისო ფესტივალი. სწორედ დღეს გაიცნა ახალგაზრდული რეგიონული ცენტრი. საინტერესოა ამ ცენტრის შესახებ რომ მოგვიყვეთ, რა ფუნქცია ექნება, რა მიზანი ექნება. მოგესალმებით, დღეს 12 აგვისტოა, სოფლიო ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე და ჩვენ ბათუმი აჭარა უერთებით ამ სოფლიო საერთაშორისო ახალგაზრდობის ფესტივალს. ასევე მინდა მოგილოცოთ დიდგორობა, დღეს 12 აგვისტოა და დიდგორობა არის ჩვენი ქვეყნის გამარჯვების დღეა დღეს, ასე რომ დღეს ორივე ღონისძიებას ერთად ზეიმობთ, ასე ვთქვათ. ალექსანდრე, ახლა საინტერესოა კონკრეტულად ცენტრის შესახებ რომ ვისაუბროთ და ცენტრის, ასე ვთქვათ, მთავარი დანიშნულების შესახებ. ეს სიმბოლურია, რომ ზუსტად ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეს დაემთხვა აჭარის ახალგაზრდობის რეგიონული ცენტრის გახსნის, ოფიციალური გახსნის ცერემონია. ჩვენ დღეს გავაკეთებთ ჩვენი პროგრამების და იმ შესაძლებლობების, რასაც ახალგაზრდებს სთავაზობთ, ამისი პრეზენტაცია პროგრამულ ჭრილში. ალექსანდრე, თუმცა ჯერ კონკრეტულად, ასე ვთქვათ, დირექტორი და შენობა არ აქვს ამ ახალგაზრდულ ცენტრს და აი როდიდან იფუნქციონირებს შესაბამისად, ასე ვთქვათ, ეს ცენტრი და რატომ გადაწყდა კონკრეტულად დღეს რომ ოფიციალურად გახსნილიყო? თქვენ წარმოიდგენთ ამ მოცემულობაში, როდესაც ახალგაზრდულ რეგიონულ ცენტრს არ აკავს დირექტორი და 35 ახალ პროექტს ახორციელებს, წარმოიდგინეთ დირექტორი რომ დაინიშნება, რამდენი ახალი პროექტი გვექნება. ასე რომ ნამდვილად ოფიციალურად დირექტორი ორგანიზაციას არ ყავს, მხოლოდ მოვალეობის შემსრულებელი. რაც შეეხება ტერიტორიას, დიახ, გიდასტურებ, ახალგაზრდობის რეგიონული ცენტრი ჩემს კაბინეტში არის განთავსებული და იმ შესაძლებლობებით ვმუშაობთ, რაც ახლა მოცემულობა გვაქვს. ბატონო ალექსანდრე, საინტერესოა ძირითადად რა სახის პროექტებზე გამახვილდება ყურადღება და რა მიმართულებებით იმუშავებთ, ასე ვთქვათ, ამ ცენტრში? ჩვენი პროექტები ძალიან მრავალფეროვანია, დაწყებული არაფორმალური განათლებიდან, ახალგაზრდების ეკონომიკური მხარდაჭერა, ახალგაზრდების კულტურული შემეცნებითი მხარდაჭერა. ფაქტიურად 8 მთავარი მიმართულება გვაქვს, რომელზეც ჩვენი, ასე ვთქვათ, ამ რეგიონული ცენტრის ღერძი არის აწყობილი. და საინტერესოა, სხვადასხვა მუნიციპალიტეტების ახალგაზრდები რამდენად არიან, ასე ვთქვათ, ამ ცენტრის შესახებ ინფორმირებული და რამდენად არის ყველასთვის თანაბრად გათვლილი სხვადასხვა სახის პროგრამა? ძალიან კარგი შეკითხვა, ვინაიდან დღეს, როგორც შეხვედრაზე აქ ახლა ფესტივალზე, 6 მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები არიან, არანაკლებ 200 წარმომადგენელსა თითო მუნიციპალიტეტიდან წარმოდგენილი. ისინი ძალიან აქტიურები არიან, ყველა ჩვენს პროგრამაში ღებულობენ მონაწილეობას, ძალიან აქტიურად არიან ჩართულები და ყველა მუნიციპალიტეტში გვაქვს ახალგაზრდული ცენტრები, რომლებიც არიან ჩვენი მაკოორდინირებელი ახალგაზრდებთან მუნიციპალიტეტებში. ბატონო ალექსანდრე, საინტერესოა, სანამ შემდეგ სტუმარზე
გადაოთ რესპონდენტთან. თქვენ რო შეაფასოთ, ასე ვთქვათ, ერთგვარად რახან ამ მიმართულებით მუშაობთ. საინტერესოდ ერთად რა გამოწვევები იკვეთება ახალგაზრდებთან შეხვედრის დროს და რა პრობლემების შესახებ საუბრობენ ისინი? გამოწვევები ძალიან ბევრია. გამოწვევები მრავალფეროვანია. ჩვენ ყველა მათგანზე ვმუშაობთ პარალელურ რეჟიმში. ეს არის კვალიფიკაციის ამაღლება, ეს არის კარიერული მხარდაჭერა, ეს არის თავისუფალი ინიციატივის მხარდაჭერა, მეტი გართობა, შემეცნება ჭირდება ახალგაზრდებს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე, ჩვენ ახალგაზრდობის საერთაშორისო ფესტივალისა და ბათუმში დღეს გახსნილი ახალგაზრდული რეგიონული ცენტრის შესახებ საუბრობდით ალექსანდრე დავითაძესთან ერთად. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ სტუმართან. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენ ვიმყოფებით ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც სხვადასხვა სახის აქტივობა დაგეგმილი და სწორედ ამ აქტივობების შესახებ გვესაუბრება ჩვენი შემდეგი სტუმარი ვერონიკა ფერდმანი. ვერონიკა, მოგესალმებით. რო გითხრათ, აქ მოსულ სტუმრებს რა სახის აქტივობებში და ღონისძიებებში შეუძლიათ ჩართვა? უპირველეს ყოვლისა გამარჯობათ. ფილოსოფიის სოფლიო საერთაშორისო ახალგაზრდობის დღეს დღეს მოქვს უამრავი კუთხე, ასევე ცოცხალი მუსიკა, გვექნება ფერების ფესტივალი. მოქვს უამრავი კუთხე, რომლებში ახალგაზრდებს შეუძლიათ მონაწილეობის მიღება და სხვადასხვა აქტივობებში, ბევრი თამაში, ცხელი სასმელები და ასე შემდეგ. ვერონიკა, აი შეგძლიათ თქვენი მაგალითითაც რო გვითხრათ, მაგალითად რა გამოწვევების წინაშე არიან დღეს საქართველოში მცხოვრები ახალგაზრდები და ყველაზე მეტად რა ადარდებთ მათ? შეგძლიათ როგორც ჩვენი მეგობრების გამოცდილების შესახებ გითხრათ, ასევე საკუთარი გამოცდილების შესახებ? დღეს ახალგაზრდებს მჭირდება უფრო მეტი გართობა, უფრო მეტი მხიარულობა. აი, რასაც დღეს ვხედავთ, ეს ყველაფერი არის ახალგაზრდებისთვის. რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ? მჭირდება უფრო მეტი ენერგია, აი, რომელსაც დავხარჯავს. ასევე ვერონიკა, აი როგორი გარემოა საჭირო იმისთვის, რომ ქალაქებში თუ სოფლად მცხოვრებმა ახალგაზრდებმა თანაბრად შეძლონ საკუთარი შესაძლებლობების რეალიზება იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც სურთ? ეს იქნება მომავალი პროფესია, დასაქმების ადგილი თუ ასე შემდეგ. როგორი გარემოა ამისთვის საჭირო? აი, გარემო, რომელსაც დღეს ხედავთ, აი ესეთი გარემო არის საჭირო იმისათვის, რომ ახალგაზრდებს უნდოდეთ მოსვლა. უნდა იყოს ყველაფერი იმდენად ამაზეთ, უნდა იყოს, რომ არ გაუჭერთ პირიქით ახალგაზრდებს, რომ ქონდათ იმის სურვილი, რომ მივიდნენ. ასევე ვფიქრობ, რომ ასეთი ღონისძიებები უნდა ჩატარდეს, რაც შეიძლება მეტი, და ეს ღონისძიება იმედი მაქვს, რომ არაფერი წელს, არამედ შემდეგ წელს და ასე გაგრძელდება. დიდი მადლობა ვერონიკას თანსაუბრობდით დღევანდელი აქტივობების შესახებ. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე აღინიშნება და წლების განმავლობაში ამ დღის მთავარი თემები იყო ისეთ თემები, როგორიცაა სიღარიბე, მშვიდობის მშენებლობა, მიგრაცია, განათლება და სხვა საკითხები, რომლებიც უშუალოდ ეხებათ ახალგაზრდებს. დიდი მადლობა მარიამ. მადლობა მარიამ. გვერთოდიან ძალიან საინტერესო ღონისძიებიდან, ძალიან საინტერესო ცენტრის გახსნის შესახებაც გავიგეთ. იმედია, წარმატებები უსურვოთ ამ ახალ უწყებას. ჯერ უსურვოთ რაღაც ახალი შენობა ექნებათ, ახალი დირექტორი ეყოლებათ და მერე უსურვოთ წარმატებით გააგრძელონ საკუთარი საქმიანობა. და ჩვენ და გადავდეთ ბოლო ჰეშტეგზე. დიახ, გადავდეთ. რომელიც მაგრამ არ უშუმო მოგვიმზადა, მწერალ ალეკო შუღლაძის პირველი რომანი გადამალვა გამოჩენისთანავე იქცა ბესელერად. საუკეთესო წიგნის სტატუსიც დაიმსახურა საბას მიხედვით და დღემდე უდიდესი მოწონებით სარგებლობს კრიტიკოსებსა თუ მიმომხილველებში, შეიძლება ითქვას. მისმა ახალმა რომანმა ქრონიკული დაღლობის სურნელი, რა თქმა უნდა, თავიდანვე მიიპყრო ყურადღება და დღეს ჩვენ მაგდას მომზადებული ვიდეოდან თავად ალეკო მოგვიყვება, რა შეიცვალა, შეიცვალა თუ რა სტილი, ვინ უნდა წაიკითხოს ეს წიგნი და რას უნდა მიაქციოს ყურადღება. ამ ვიდეოს ჩვენ ვიტოვებთ, მაგდას მადლობა მომზადებისთვის, ამ ვიდეოს მომზადებისთვის, ახალი თემები და ახალი ჰეშტეგები ერთმანეთს ხვალ შეხვდებით ზუსტად 19 საათზე. კარგად ბრძანდებათ. კარგად ბრძანდებათ. ეს წიგნი ქრონიკული დაღლილობის სურნელი ქვია. როცა დავამთავრე გადამალვა,
ის გამოვიდა 2015-ში და ახლობით 9 წელში რაღაცა თითქოს მზად იყო უკვე და დაიწყე მასზე მუშაობა. Ოღონდ განსხვავებული გამოვიდა რაღაცა კუთხით. განსხვავებული გამოვიდა შინაარსობრივად ცხადია, სხვანაირი გამოვიდოდა და ცოტა სხვანაირი ტექნიკა სხვანაირია და სათქმელი სხვა არის. პირველი ციგნის მერე მე ესე ვფიქრობ, რომ ერთდროულად შემოვიდა რაღაც განწყობილება პასუხისმგებლობის, იმიტომ რომ ის რომ მოეწონოთ, ახლა იმაზე ნაკლებს ვეღარ გავაკეთებდი, ესე ვფიქრობდი, მაგრამ ამავე დროს უკვე მცნობდნენ. და შესაბამისად ბევრი რაღაცა თითქოს შეიძლებოდა უფრო კარგად აღექვათ. გულწრფელობა და აღსარება გრძელდება. ერთ-ერთი ქვეთავი ქვეთავს ასეც ქვია, აღსარება და თაობრო. ეს გრძელდება. ეს მინდა რომ ესე იყოს. გულწრფელობა მინდა იყოს მაქსიმალურ დონეზე. მე შეიძლება მხვდელთან არ მივიდე აღსარებაზე და ხანდახან ჩემ თავსაც ვერ გავუმხილ, მაგრამ მინდა რომ აი მოულოდნელად კითხვას გავუმხილო ის, რასაც მე ვმალავდი და რაც შეიძლება ნევროზის საფუძველი იყოს ჩემში. ასევე იუმორი დარჩა, ოღონდ იმდენი ისეთივე დოზით არა როგორც პირველში. აი ამ ეპოქაში შეიძლება ამ ეპოქაში სხვები ახერხებენ, მაგრამ მე ძალიან მიჭირს ჩემს ტექსტში აი დორე მოყოლა, რაღაცნაირი არ მომწონს, უნდა იყოს უდაძებულობა, უნდა ექსპრესია იყოს, რაღაცნაირად ეს მომწონს. შეიძლება იყოს მშვიდი ეპიზოდი, მაგრამ შიგნით უნდა იგრძნობოდეს ეს დინამიზმი. მე ესე ვფიქრობ, ეს დარჩა და კი არ დარჩა, არამედ გამძაფრდა. სათაური რამდენჯერმე შეიცვალა, სხვადასხვანაირი სათაურები ჰქონდა, ახლა ვეღარ ჩამოვთვლი, ძალიან ბევრი იყო იქ შეწირულიც კი ერქვა, იყო ძალიან კარგი სათაური იყო, მაგალითად მისტერია 0 გრადუსზე. მისტერია მინდოდა დამერქვა, იმიტომ რომ თვითონ მისტერია, მისტერიის პრინციპებზია, მე მითხეს კნუდ ხამსუსა ახო, დიდხანს ვიფიქრე და შემდეგ მივხვდი რითი იყო გამსჭვალული არის მთლიანად თვითონ ეპოქაც, ადამიანებიც არიან გამსჭვალული ამ დაღლილობით. ოღონდ ეს პირდაპირი გაგებით ესე არ არის, სამსახურიდან მოვიდა და დაიღალა თლიანობაში, რაღაცა შინაგანი დაღლა არსებობს, რომელიც ჩანს ამ პერსონაჟებში, ზოგში პირდაპირ, ზოგში ირიბად. რა, მე აღმოჩნდა, რომ უცნაური არ არის, მაგრამ ქალებმა უფრო აიტაცეს. ქალმა მკითხველებმა, მათ თქვეს, მათ უფრო განიცადეს, მათ თქვეს, რომ არიან დაღლილნი რა. ეს ამას კითხულობენ, ეხლა ამახსენ და მართლა ხდება ეს თუ არა? ეს მოხდა. ნამდვილად მოხდა. იმიტომ რომ არც მომხდარიყო, მაინც მოხდა. ნებისმიერ რამ გაფიქრებაც კი რაღაცის ძალიან ფიქრი, რაღაც ცნობიერებაში არსებობა, უკვე ნიშნავს ცნობიერება, ნიშნავს ყოფიერებაზე მაღლადგას, ამიტომ ის არსებობს. შემდეგ ეს უკვე განვითარდა კიდევ ერთხელ მივიღებ იუნგის წარმოსახვითობის თეორიაში, როდესაც ის ამბობს, რომ თუ ვიღაცას დაუშვათ გონია, რომ მე დამნაშავე ვარ, მაგრამ მე დამნაშავე არა ვარ და ის მოდის და მე მსჯის ამის გამო, დამსჯის. მას ეს გონია, მაგრამ მე წარმოიდგინეთ, მე შეიძლება პასუხი ვაგო რაღაც არაფრის გამო, მაშინ ის რეალურია თუ არა? ცხადია რეალურია. ამაზე აიგო მეორე ციგნი. წარმოსახვითობის რეალურობაზე აიგო, რეალობაზე. აი ესეთი მომენტი იყო, ამიტომ უნდა დაიჯეროს.